არ დამაცავს სამწუხაროდ. დაპორტირებული ნაციონალები ირჩევიან თავმჯდომარეებად კომისიების და მასიურად არიან გადასული ქართული ოცნების რიგებში, რომელიც გუშინ წინ იყო გმარელი, გუშინ ისინი ხალხი არიან გადასული მასიურად ქართული ოცნების რიგებში და ფაქტიურად ქართული ოცნება როცა ჩამოყალიბდა ამ რაიონში არიან აქ ხალხი დამსწრე და შემსწრე, რომელიც იყვნენ და არც ფაქტიურად ის კონტინგენტი აღარ არის შენარჩუნებული. თუ არ გაამართლა იმ კონტინგენტმა, მაშინ არ გაამართლა ავტომატურად ქართულმა ოცნებამ. მოდი ხარ თუ არა. ვაი შემიძლია რომ რავი. რაზამ თავდა რა. მე მოვედი მიზურდა ნახირი დაშუვახი. მე ნახე მეჭი კაცია გადაუდი. პრობლემში კაცია. საკონელი მოვრეკემ შეერი დორბლიან და სოფლის დავატება. დედა გვეთერება. მე არა დაშერა ყველაფერი. ბუნების გროლია. რა ბუნების რომელ დათო? ჯერომერ ბუნებაზე მერაბა. არი ამაჩერე. ვიღაცებმა მოიყვანეთ ცივიჭით აქ. მოდი გადამიღე. მე მე არ წეთ. მე მოვრეკე საკონელი ახლა ეს. დორბლიან საკონელი. როგორც შემიყა ისევე თქვენი შვილები. პატარათა ბები გვაქისტები ამოაშერეს. რაღაცა სიმი დამოდა იმასაც გადაგაგებინე. არც იმიდი მოიწვიეს. არაფერი. თვა დამშელე საკონელი დორბლიანი მოდი. ტბები როგორც ასეთი არის იყო ხელოვნური სავარაუდო. უნებრივი ტბები ამ სოფელში არ არის და ეს ხელოვნური ტბები. არ გაზანდებოდი ბატონო. ამიტომ მაგაში ვერ დავთანხმები რომ ტბები დაშო. ზოგადად წყალი არ არის, საცხოვრებელ სისტემა არ იყო 30 წელს მანძილზე და ახლა მოდის მიგრაციის დეპარტამენტი აკეთებს პროექტს. შეები 250-დან ხდება თუ და არ გამიხადა ივანიში. გაცხადი ყველაფერი ლიგზე იქნება. პენსია მომდა. დაუჭიროთ. აი ჩვენს ველოდები. დეპუტატს ეს უძირფასესი ბიჭია, უაღრესად განათლებული პიროვნებაა და ნამდვილად ჯერა ამ ბიჭის. მინდა რომ ჩვენი სოფელი უფრო იყოს გაბედნიერებული და ხალხი აღარ დადიოდეს ცოტა მოწყენილი სახით და ჩვენ სოფელში ძალიან ბევრ შრომა მაგალითად ბებია ჩემი ძალიან ბევრ საქმეს აკეთებს დივიდან საღამომდე და წყალი წყდება ხოლმე 3 საათზე და ადრე 6-ზე წყდებოდა შეიძლება ქვეყნისთვის ესეა საჭირო იმიტომ რომ ესე იგი ვერ ნაწილდებაო ესე ამბობენ ესე ვთქვათ დავდივართ აქ არა გასართობი არ არის მარტო პივის ჩამოსასხმალები და ეგენი არის და მარტო ეს ადგილი არის სადაც ვიკრიბებით და აქაც ისეთი არაფერი არის განსაკუთრებული